საწყისი საბრძოლო მომზადების კურსი და რეკრუტების ფიცის დადება ცერემონიალი ეროვნულ სასწავლო ცენტრ კრწანისის ბაზა ალგეთზე გაიმართა. საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ახალი სამხედრო მოსამსახურეები შეემატნენ. რეკრუტებს შეიარაღებულ ძალებში გაწევრიანება თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ მიულოცა. გზა რეკრუტობიდან შეიარაღებულ ძალებამდე ნახეთ ლიკა ალელიშვილის და ჯაბა ჩიტიძის რეპორტაჟი. საქართველოს შეიარაღებულ ძალებს 260 სამხედრო მოსამსახურე შეემატა. დღეიდან ის რეკრუტები, რომლებმაც საწყისი საბრძოლო მომზადების კურსი წარმატებით დაასრულეს, საქართველოს შეიარაღებულ ძალებში იმსახურებენ. გაუიარეთ 10 კურიანი ურთულესი კურსი, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა დისციპლინებს. ეს იყო კერძოდ კავშირგაბმულობა, იყო დაზვერვა, საინჟინრო კურსი, სამედიცინო და ასე შემდეგ. დავამთავრეთ 260-მა ჯარისკაცმა, რომლებიც იმსახურებთ თავდაცვის სამინისტროს სხვადასხვა ქვედანაყოფებში. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, ადრე მსახურობდი და ეხლა გავაგრძელებ საქართველოს სადარაჯოზე სამსახურს. მეც თქვენთან ერთად დეფიც, რომ ემსახურები ჩემს ქვეყანას, ჩემს ხალხს. რეკრუტებთან ერთად ქვეყნისა და ხალხის წინაშე ფიცი თავდაცვის მინისტრმაც დადო. ლევან იზორიამ სამხედროებს სიტყვით მიმართა და ქვეყნის წინაშე აღებული მოვალეობის მაქსიმალურ მხარდაჭერას დაპირდა. სწორედ ამ სწავლების შედეგად მიიღეს მათი ის პრაქტიკული გამოცდილება, თეორიული ცოდნა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათი მომავლისთვის და არა მხოლოდ მათი პირადი წარმატებისთვის, არამედ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ქვეყნის წარმატებისთვის. რეკრუტებს კურსის წარმატებით დასრულება მიულოცა გენერალური შტაბის ხელმძღვანელმა. ვახტანგ კაპანაძემ ყურადღება ქართულ ჯარში სამსახურის მნიშვნელობაზე გაამახვილა. დღეს ქართული დროშა ძალიან ბევრ გამფრიალებს და ფრიალებს ძალიან წარმატებით. თქვენ ხართ, დამერწმუნეთ, ქართველი არის საუკეთესო ნაწილი. ეს არის ის მომენტი, როდესაც ჯარისკაცი პირველ ნაბიჯებს დგავს ფორმაში, პირველ ნაბიჯებს დგავს შეიარაღებული ძალების სამსახურში. ეს არის ნაწილი, სადაც ფაქტიურად ისწავლობს იმ აუცილებელ საბაზისო უნარჩვევებს, რომელსაც მე შემდგომ მთელი სამხედრო კარიერაში გამოიყენებს. საწყისი საბრძოლო მომზადების კურსი 10 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. რეკრუტებმა საჯარისო წესდებები, კავშირგაბმულობა და სამხედრო ტოპოგრაფია შეისწავლეს. ასევე სამწყობრო ტაქტიკური საცეცხლე, სამხედრო სამედიცინო, ფიზიკური, ფსიქოლოგიური და სამხედრო საინჟინრო მომზადება გაიარეს. გასულ წელს საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრს 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული უფროსი სერჟანტის ზაზა ფერაძის სახელი მიენიჭა.